ყველაზე მნიშვნელოვანი და დემონტაჟი ამ შეხვედრაზე დაფუძნდა იყო ის, რომ მე ბატონო, რომელიც ამ საკუთარ წარმოადგენს ამ საუნდტრეკში, ითხოვდა ამ ადამიანის გასახლებას. დემონტაჟ სამართლოს გამარტივი ქულები სამკულა არ დაემატა, გამომდინარე იქიდა, რომ მოთხოვნა იყო დაგვიანებით გაკეთებული. მოცემულ შემთხვევაში მნიშვნელოვანი იყო, თუ კი გასახლებას ითხოვდა მე ბატონო შემთხვევაში, უნდა მოხდეროდა ადმინისტრაციის წარმოების ჩატარება და შესაძლებელ შემთხვევაში ეს ქულები უნდა დამატებოდა იძულებით გადაადგილ პირებს, რომელიც არ განხორციელდა მოცემულ შემთხვევაში. ერთადერთი ექსპერტის დასკვნა არსებობს თუ არა, ამას ვარკვევ. მეორე, შეპირდეთ, რატო არ დაკიკისა, რა ქვია, არ დაკიმატა სამკულა, კომცივე საცხოვრო პირობებში, ამას ვარკვევ. ბატონო მანუჩარი შილაშავა აცხადებს, რომ დაახლოებით იმ კვირის ბოლომდე მოვა ექსპერტიზა, სამხარეოს ექსპერტიზა. და ჩაინიშნა კიდევ ვის რაში დააკდა ქულები. ამას გააგზავნეს თბილისში. დემთა სამინისტროში და იქ გადაწყვიტავენ ამ ხალხს დაემატება ქულები თუ სამართლიანად მიენიჭა ეს ქულები. ველოდებით ექსპერტიზის დასკვნას. ხო, მაგრამ მე ხვალით რომ ჩავარდა და რამე მომივიდეს, მე გარანტია უნდა მოგცე ხო, აბა უცებ ხელს. ასე დაველი პირი ვიდარი ამაზე გამოცდა. ასე ყველა თემა აბსოლუტურად ინდივიდუალურად მოხდა განხილული. კიდევ ერთხელ მოხდება ამ ქულების გადასინჯვა ჩვენთან, სამინისტროში შეიძლება წარმოთქმული ჰქონდა დოკუმენტაცია ან ხარვეზი დაფიქსირდა ან რაღაც. აქედან გამომდინარე საბოლოო ქულები დაუდგინდებათ იმ მოშიშული დემონებს, რომლის პროტესტით ისაც პირის კონტაქტი დამოკერილი. ფაქტიურად 10 დღის განმავლობაში ეს ნობებად ოფიციალური პასუხი თუ რა საფუთები წარმოადგენს იმ საფუთების საფუძველზე ენიჭებოდა თუ არა ქულები გადაიხედება კიდევ ერთხელ. ოფიციალურად მესაკუთრემ, რომელიც ამ შენობის ინვესტორია, განცხადებით მოგვარდა 2016 წლის 27 დეკემბერს ოფიციალურ წერილობით. და სადაც ფაქტიურად კანონს ვერ გადაუხვევთ და კანონს ვერ გადავაფიჭებთ, ვინაიდან თუ ოფიციალურ წერილი არ არსებობს მესაკუთრის მიერ გამოსახლების თავობაზე, ჩვენ ამაში ქულას ვერ დავუმატებთ.